იმასაც, რომ მე 20 კილო მაქვს დაკლებული. მე ეკა ვარ 45 წლის. ეს კი ჩემი ჯოხებია, ჩემი სკანდინავიური ჯოხები. მე ამ ჯოხების დახმარებით 20 კილოგრამი დავიკელი 8 თვის განმავლობაში. მე ულუფების შემცირებით 20 კილოგრამი დავიკელი 8 თვის განმავლობაში. მე არა ვარ დიეტაზე და არც ვშიმშილობ. მე დავდივარ და უამრავ საკვებს აღარ ვიღებ. მე უბრალოდ ულუფები შევამცირე. მე უბრალოდ მცირედი ვარჯიშები დავიწყე და მე უბრალოდ სიარული დავიწყე. ეხლა მე დღეს ძალიან გაღიმებული ვარ, მაგრამ 8 თვის წინ მე ნამდვილად არ მქონდა ესეთი გაღიმებული სახე და არც ესე კარგად გამოვიყურებოდი. ასე რომ, ჩემი რჩევაა სიარული დაიწყო, ჩემი რჩევაა ულუფები შეამცირო და ჩემი რჩევაა მცირედი ვარჯიშები დაიწყო სახლში შენთვის, თუნდაც ერთი წუთით. ოღონდ ეს ცოტა გრძელვადიანი პროექტია და არ უნდა მოელოდე, რომ ერთ თვეში ძალიან დიდ შედეგებს მიაღწევ. მაგრამ დღეს მე მივაღწიე იმას, რომ მე დღეს 4 კილომეტრი შეუსვენებლივ გავიარე ერთი და იგივე ტემპით და ძალიან ბედნიერი ვარ. 4 კილომეტრი ჩემთვის ეს ძალიან დიდი შედეგია და ვზეიმობ იმას, რომ ეს ქურთუკი შეკრული მაქვს და ძალიან კარგად ვგრძნობ თავს. ვზეიმობ იმასაც, რომ მე 20 კილო მაქვს დაკლებული და ეს ძალიან კარგია. ეხლა რაც შეეხება რა მინდა გთხოვო. მინდა გახდე ჩემი მეგობარი. მინდა გამოიწერო ჩემი გვერდი და მინდა ქვეყანას გავაგებინო, რომ სიარულით, ულუფების შემცირებით შეიძლება ადამიანმა წონა დაიკლოს და ცხოვრება გადაასხვაფეროს. გახდი ჩემი მეგობარი და გამოიწერე ჩემი გვერდი.